მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება წითელი და შავი ბრილიანტები. აი ეს ტარო, ნახეთ, ხო ვიცით უკვე ეს. ვინც ახალი გამომწერია ჩვენს არხზე, აი ნახეთ, წითელი და შავი ბრილიანტები თქვენთვის. საჯაროდ გაიშლება ეს ტარო ასეთ თემაზე. ვინც ელოდებით საყვარელი ადამიანისგან SMS ასეთი სიტყვებით: როგორ ხარ ძვირფასო, როგორ ხარ საყვარელო, როგორ მომენატრე. აი ესე. ნახოთ აბა როგორ ხედავს, წითელი და შავი ბრილიანტების ტარო აი ამ ამბავს. მისგან ნაბიჯები, მისგან SMS-ი, მისგან ზარი. რამდენად არის პერსპექტივა? რატომ არის გაჩუმებული დაუშვათ, რა არის ამისი მიზეზი, აპირებს თუ რა გამოჩენას თქვენ ცხოვრებაში და რა პერსპექტივა გაქვთ, რომ ერთად განაგრძოთ ცხოვრება და დაოჯახების პერსპექტივაც. ნახოთ. დავიწყოთ, ხო? დავიწყოთ. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას აი ახლა? ეს არის ძირითადი შეკითხვა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ახლა? აქ ნახეთ ორი პიროვნებაა თქვენს ცხოვრებაში, ორი მამაკაცი. ერთი, რომელთანაც ჰქონდათ ურთიერთობა, შეიძლება განქორწინებული ხართ, და მეორე ეხლა ვინც არის. აი ნახეთ ეს ერთი როგორ გამოიყურება, აი. საქმიანი ადამიანი, მაგრამ თავისებური ხასიათის. თავისუფლად შეიძლებოდა რომ თქვენი ხასიათები ვერ შეწყობილიყო. სერიოზული პიროვნება, უფრო მატერიალისტი, კარიერისტი, საზოგადოებაში მიღებული, აი ასეთი, ძალიან პრინციპული. და მეორის პრინციპი ჩანს, ნახეთ, აი ეს პიროვნება, რომელიც ჩანს, აი ესეთი შეყვარებული თქვენზე. შუაში კი არის შეხვედრის კარტი. ნახოთ, რომელთან არის შეხვედრა. ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში ამოვიდა ეს ორი მამაკაცი. ერთი, რომელთანაც იყავით, და მეორე, რომელიც ეხლა არის. ნახოთ წარსულზე ჯერ, რომელიც იყო თქვენ ცხოვრებაში. როგორ ჩანს ეხლა მასთან თქვენი ურთიერთობა? არაფერი გაგრძელება არ ექნება ამ ურთიერთობას. იმიტომ რომ ნახეთ, ყვავების ვალეტი ამოვიდა. ეს არის იმედგაცრუება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, არადა ძალიან საწყენია. შეგეძლოთ თქვენ უფრო ჭკვიანურად მოქცეული ყავით და შეგენარჩუნებინათ ეს პიროვნება. მოგერგოთ მისთვის აი რაღაცა გასაღები, ქალური, დიპლომატიური, ხო? ქალს შეუძლია ჭკვიან გონიერ ქალს, რომ ასეთნაირად ჭკვიანურად მიუდგეს, ალერსით მიუდგეს, სიყვარულით მიუდგეს მამაკაცს. მამაკაც სხვა არაფერი არ უნდა, სითბო, ალერსი, სიყვარული უნდა მას. და აი თქვენ რაღაცა ეს ვერ გამოიჩინეთ ეს ჭკუა და აი ეს რაღაცა ქალური, ასე ვთქვათ, სიბრძნე მასთან. და აქ ჩანს, რომ თქვენ დაკარგეთ ეს პიროვნება. შემდეგ ჩანს აი აქ ესეთი შეხვედრა და გზა. გზა, აბა ნახოთ, გზა ვისთან არის და საით იყავხართ. გზა, კი ბატონო, აქ ჩანს გზა და ამ გზას თქვენ გამოყავხართ აი ამ რაღაცა ძველი წარსულიდან, რომელიც ცუდად გახსოთ სხვათა შორის, უსიამოვნოდ გახსოთ თქვენ წარსული. პირადად თქვენ. სხვა ქალი თქვენს ადგილზე შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო, სხვანაირად გამოეყენებინა ეს სიტუაცია, მაგრამ თქვენ რაღაც კარგად ვერ იგრძენით თავი. მოკლედ თავდება თქვენ ცხოვრებაში, ამთავრებთ უფრო სწორად, ამთავრებთ აი ამ ძველ წარსულს და იწყება რაღაც ახალი. ნახოთ, დაიწყება ახალი. ახალი. ორი არჩევანის წინაშე დგეხართ. ორი არჩევანის. როგორც გითხარით თავიდანვე, გამოჩნდა ორი მამაკაცი, ერთი შეყვარებული და მეორე აი ეს, ვისთანაც იყავით, მაგრამ მასთან გრძნობები თქვენ არ გაქვთ, მაგრამ თვითონ როგორც აი ესეთი პარტნიორი, აი ეს პირველი
უფრო გვერდში მდგომი იყო თქვენი. Მაგრამ თქვენ როგორც ჩანს უფრო სიყვარულს და ინტიმურ ურთიერთობას და აი ამ ხორციელ ტოვას აყენებთ წინა პლანზე, რაც დიდი შეცდომა მინდა გითხრათ. Მაგრამ მაინც იცით ხანდახან უფიქრდებით ხოლმე აი ამ ორ არჩევანს, რომელი აირჩიოთ, ის თუ ეს? დაბრუნდეთ იმ ძველთან თუ აი ეს აირჩიოთ? სხვადასხვაშორის აი ამაზე ფიქრობთ. იქნებ სწორედ აი ამ დღევანდელ გაშლაში მიხვდეთ რამეს და იქნებ ეს დაგეხმაროთ თქვენ არჩევანის გაკეთებაში. ვნახოთ ახლა, მივადექით ჩვენ ამ პიროვნებას, აი ამას შეყვარებულ მამაკაცს მივადექით და ვეკითხებით, რამდენად ბედნიერებას მოგიტანთ ეს პიროვნება და რამდენად ბედნიერად იგრძნობთ თავს თქვენ. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, სამიანის ყვავების სამიანია მოვიდა, პირდაპირ მინდა გითხრათ, რატომ უნდა დაგიმალოთ. ვმეშა წელს თვა ტრეცევა ვატნაშენია, ხო? მოკლედ მესამე პიროვნების ჩართულობა, მესამე პიროვნება გეშლით ხელს ამ ურთიერთობაში. მესამე პიროვნების გეშინოდეთ და ერიდეთ. შეიძლება ამ მესამე პიროვნებამ რაღაცა ცუდი რაღაცები დაატრიალოს, მათ შორის შეიძლება მაგიასაც მიმართოს. თქვენი შეხვედრა ჩანს, მიუხედავად მესამე პიროვნების აი ასეთი ჩართულობისა, თქვენი შეხვედრა მაინც ჩანს და თქვენი საუბრები. სხვადასხვაგვარად რაღაცას უმტკიცებთ ერთმანეთს, თქვენ უფრო ლაღად ხართ, ის ცოტა არ იყოს დაძაბულია და რამდენადაც მას უწევს იმ მესამე პიროვნებისთვისაც პასუხის გაცემა და ცოტა არ იყოს დაძაბულია. ამ ურთიერთობას ღებულობს ძალიან ისე სერიოზულად და სიფრთხილეს იჩენს, ძალიან დიდ სიფრთხილეს. ნახოთ, რას მოგიტანთ. აბა ეხლა უკვე მომავალზე გადავიდეთ. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? ჯერ მოდით პირველ რიგში შევეკითხოთ, რას მოგიტანთ აი ამ პიროვნებასთან დაშორება, აი ეს ძველი პარტნიორი რომ არის. და რა მოგიტანათ ამ ძველმა პარტნიორთან, ამ ძველ პარტნიორთან დაშორებამ, რა მოგიტანათ? დაკარგეთ კეთილდღეობა, ისმით. დაკარგეთ მატერიალური კეთილდღეობა, რომელიც გელოდებოდათ თქვენ, აი მატერიალური კეთილდღეობა, რომელიც გელოდებოდათ თქვენ დღეს. მე მომავალში პროცურად ხუთიანის კვერთხები, ნუ თქვენი შეურიგებელი წინააღმდეგობა ჩანდა ამ პიროვნებასთან. აი ესე, ვერ შეთანხმდით, მოკლედ ვერ მორიგდით. მისთვის მიუღებელი იყავით, თქვენთვისაც მიუღებელი იყო და მოხდა ისე, რომ თქვენ ვერ გაუგეთ ერთმანეთს და დაშორდით. რაც შეეხება ახლა აი ამ პიროვნებას, რომელთანაც გაქვთ უფრო მეტი ლტოლვა და თქვენ რომ დააყენეთ წინა პლანზე აი ესე ეს ინტიმური ურთიერთობა, ვნახოთ აბა რას მოიგებთ თქვენ აი ასეთი ასე ვთქვათ არაგონევრული მიდგომით ცხოვრების მიმართ. დიახ, ცხოვრების მიმართ, იმიტომ რომ ცხოვრებას უყვარს გონიერი ადამიანები, ჭკვიანი ადამიანები, გესმით? არ უყვარს გრძნობებს აყოლილი ადამიანები, იმიტომ რომ გრძნობებს აყოლილი ადამიანი ყოველთვის მარცხდება. მოდით ნახოთ, რას მოგიტანთ აი ეს ურთიერთობა თქვენ. აქ ჩანს რაღაცა სახელმწიფო ორგანიზაცია, სახელმწიფო სტრუქტურა. კი ბატონო, ერთის მხრივ ჩანს ეს რაღაცნაირი ისეთი ძალიან საინტერესო ურთიერთობა ჩანს და მოდის თქვენთან პიროვნება ან ინფორმაცია, რაღაც ახალი ამბავი, რომელიც მოგიტანთ თქვენ. ამბავს, კი ბატონო. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. არ მოგატყუებთ, იცოდეთ, სიმართლეს გეუბნებით. აი აქ არ არის ახლა ესეთი ინფორმაცია, რომ დაუმალო. ძალიან ცუდი რო ყოფილიყო, დაუმალავდი. ეს თქვენი ახალი ურთიერთობა, მინდა გითხრათ, რომ ამ პიროვნებას, მეორე პიროვნებას ძალიან უყარხართ. კი ბატონო, კარგად მიდის საქმეები. მატერიალური კეთილდღეობა. მაგრამ ეს ათიანის კვერთხები როგორ რაღაცა იცით, რაღაცას რომ მიაღწევს ადამიანი,
მაგრამ აი ეს მიღწეული არის ისეთი რაღაცა, რომ აი სხვას ვერაფერს რო ვერ ამჩნევ და ის სხვა რომ ძალიან დაგაზარალებთ მომავალში და ამას მერე და მერე მიხვდებით. მოკლედ რაღაცას აღწევთ, რაც დღეს გინდათ და რაც დღეს კმაყოფილს გაგხდით, მაგრამ სამაგიეროდ რაღაც პარალელურად, რომელიც მერე და მერე უფრო იჩენს თავს, აი ის წარმოაჩენს თავის თავს და ცოტა იყოს დაგაკლდება, დაგაზარალებთ. ოთხიანის თასები ჩანს აქ. ოთხიანის თასები ის ნიშნავს, რომ თქვენ ამ პიროვნების ოჯახის წევრები ღებულობენ, მისი ახლობლები, მისი მეგობრები და ეს კარგია უკვე, ხო? კარგია. ვნახოთ პერსპექტივა, რომელიც თქვენ გსურთ, რომ აი ამ პიროვნებასთან, აი ამასთან, აი ამასთან რომ გქონდეთ თქვენ პერსპექტივა, სერიოზული პერსპექტივა. ой, არ დავარდეს. სერიოზული პერსპექტივა ვნახოთ. სერიოზული პერსპექტივა, თქვენც ასევე სერიოზულად ჩანხართ. Ну, მოხდა ის პირველს რო ვერ შეეგუეთ, ხდება ხოლმე ასეთი რაღაცა. ცხრიანის თასები აქვს. აი ნახეთ. Ну, სურვილის მიღწევა, თქვენი ერთად ყოფნა, სასიამოვნო ემოციები, შეყვარებულები, სიყვარული, ინტიმური სიახლოვე, მიზიდულობა, ტოლვა, საჩუქრები, ნიშნობა, ფლირტი, ну რაღაც აი ამ არკანში მოიაზრება ეს ყველაფერი, ხა წავიკითხე ეს ტექსტი. ეს ტექსტი რაც ნიშნავს, აი რაც განმარტავს აი ამ ნახატს. თქვენსა და აი ამ პიროვნებას შორის. აი ნახეთ, ფლირტი, სიყვარული, ინტიმური ურთიერთობა, ეს ყველაფერი სასიამოვნო შეხვედრა და სხვათა შორის ნიშნობაც. ნიშნობაც კი შედის აი ამ არკანში. ნიშნობა. და ვნახოთ აბა, უკვე დაგვირგვინება, ნიშნობა ერთია, მაგრამ შეიძლება გადაიფიქროს, ხო? ნიშნობასა და ქორწილს შორის არის ხოლმე რაღაცა პერიოდი, ხო, ნიშანია. აბა ვნახოთ თქვენი, ვაი, ამოვარდა კარტი და რა საინტერესოა, რა კარტი ამოვარდა, ხო, რა მოვიღებ. ხო, აქ ამოვიდა აი ეს მესამე პიროვნება. მესამე პიროვნება, რომელიც აქაც ჩანდა, ნახეთ. აი ეს ქალბატონი ამოვიდა, რომელიც გამოჩნდება. ხო გესმით, გამოჩნდება. რაღაც აი ესეთი ზღაპარებით ინფორმაცია. ვნახოთ ახლა რამდენად ჩანს ახლა ამ ქალის მოშორება თავიდან. ვნახოთ თუ დაგაცდით რამეს, კარგი იქნება. მოკლედ პერსპექტივა დაოჯახების. და ოჯახების პერსპექტივა. Ну, აქ ჩანს თქვენი ერთად ყოფნა, შეხვედრები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს კიდევ არ ნიშნავს თქვენს დაოჯახებას. შვიდიანის თასები. ესე იგი, ნახეთ, ყველაფერი ძალიან ისე კარგად მიდის. თქვენ ერთად შვიდიანის თასები, ეს უკვე არის სერიოზული სიახლოვე და მოულოდნელი გადაწყვეტილება თქვენი პარტნიორის მხრიდან. მოულოდნელი გადაწყვეტილება, რომ რაღაცა გადაწყვეტილებამდე მივა ეს ადამიანი. მიუხედავად აი ამ ქალის არსებობისა, თქვენი პარტნიორი მაინც აკეთებს რაღაც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას და მნიშვნელოვან ნაბიჯს დგამს. ვნახოთ აბა რანაბიჯია ეს, რას იზავს, აბა ვნახოთ ერთი. მინდა გითხრათ, რომ აი ეს ქალი ცოტა არ იყოს ძლიერი ქალია, ძლიერი და ახლა ნათქვამია, რომ ადამიანი თუ არ იქნება, არც პრობლემა არ იქნებაო, მაგრამ ახლა ხომ არ მოკლავთ არა, ღმერთმა დაგიფაროთ ასეთი ცოდვისაგან არსებობს ადამიანი, მესამე პიროვნება, რომელიც გიშლით ხელს. აი ესე, რომელიც გიშლით ხელს. ესე იგი, ამ ქალისთვის მნიშვნელოვანი და ძვირფასია ეს თქვენი პარტნიორი, ხო ესეა და ეს ქალი იბრძვის, ბუნებრივია. ეს ქალი იბრძვის მის შესანარჩუნებლად. აბა ვნახოთ ერთი, რა გამოგივათ თქვენ ამ ურთიერთობიდან. სამიანის თასები ამოვიდა, სამყაროდან შეწევნა.
მოკლედ, რაც არ უნდა მოვინდომო, რაღაც ხელი შემშლელი ფაქტორები არის, რაც ძალიან შორს წაგვიყვანს ჩემო კარგებო, გაგვიგრძელდა საუბარი ამ ეტაპზე. ესე ჩანს თქვენი ურთიერთობა შეიძლება შემოტრიალდეს, ყველაფერი სათქვენოდ და დაოჯახებით დაგვირგვინდეს, მაგრამ ამ ეტაპზე ჩანს სირთულეები, რასაც გიქმნით მესამე პიროვნება. აი ესეთი სიტუაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. დიდი სიყვარული, ერთგულება და ისეთი სიყვარული, რომ თქვენს პარტნიორს არ დასჭირდება არანაირი, როიტყვიან, აი დაძალება გინდა თუ შეხსენება გინდა თუ რაღაც ამდაგვარი, რომ იყოს თქვენს გვერდით და დააყენოს საშველი ამ ურთიერთობის გასერიოზულებას. მოგესმით? თვითონ უნდა წარმოთქვას აი ეს სურვილი, თვითონ უნდა ქონდეს ეს სურვილი და უნდა დაასრულოს აი ეს თავისუფალი ურთიერთობა. მოკლედ, გისურვებთ დაოჯახებას, გაბედნიერებას, ერთგულებას, გამრავლებას და ბედნიერებას. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, გაწონასწორებული, დამშვიდებული და ასე შემდეგ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. არ მახსოვს ჩემი ტელეფონის ნომერი, შეგახსენეთ 599577383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკოთ და ესეთნაირად მოხდება ვიდეოს არის საშუალებით გასაუბრება. მომავალ შეხვედრამდე.